სამ ძიმე იყო პირველი და მეორე ექსპედიციის ჩასლა თურქეთში ჩვენს შესანიშნავ ძეგლზე რომელსაც ხშირად ჩვენ საყვედურს ღებულობდით სამინისტრო თქვენ სააგენტო რომ ჩვენ არ უვლით ამ ძეგლებსა და ასე შემდეგ როდესაც ჩავიდეთ მან ნახეთ რომ არასურათ მიმდინარეობდა რესტავრაცია უკვე მესამე მეოთხე ალბათ და მეხუთე ექსპედიციები იყო წარმატებული რადგან როგორც თქვენ და თქვენი სპეციალისტები ამბობთ რომ იშხანზე გამოსწორდა მდგომარეობა და ყველაფერი სწორად მიმდინარეობს. კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ პროექტს, რომელსაც ხელი უნდა მოეწეროს ჩვენსა და თურქეთს შორის, რომელიც ბევრად უფრო გაგვიადვილებს შემდეგ მუშაობა. თურქეთი დაინტერესებულია თვითონ რომ ეს ტაძარი რესტავრირებული, როგორც სხვა ტაძრები, რესტავრირებული იქნეს სწორად. ჩვენ წარშულში ვტოვებთ გაუგებრობებს და დიალოგის გზით ერთად მივდივართ